ჩემმა პროდიუსერმა წეღან Facebook-ზე დაწერა, არ დაგვიჭიროთ, ვაშუქებთ, ახალი წლის შემოსვლას გირჩები მარიხუანათი მოგილოცავენ. როგორ აღნიშნავენ ისინი, ახალი 2017 წლის დადგომის პირველ სადღეგრძელოს მოწევით თუ დალევით, თუ საშემოდგომო სესიის ფარგლებში არ მოხდება შესაბამისი საკონსტიტუციო ცვლილებები მარიხუანას დეკრიმინალიზაციის კუთხით 2016 წლის 31 დეკემბერს 23 საათსა და 59 წუთზე გირჩის ოფისში საჯარო პირდაპირ ეთერში გირჩის წევრები ნებისმიერ სრულწლოვან მოხალისესთან ერთად მარიხუანას დათესავენ. ვინ გაბედავს სახალხოდ მარიხუანის დათესვას ქვეყანაში, სადაც ნარკოტესტის პასუხისთვის მარტო შარდის ჩასაბარებლად წელიწადში 18 მილიონი იხარჯება სახელმწიფო ბიუჯეტიდან და სადაც ცრუ სიგნალის მიღებისთვისაც კი შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცოპერაციებს ატარებს. ერთ-ერთი მთავარი სტუმარი ახალი პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეობის კანდიდატი სოფო კილაძე იქნება მარიხუანა და როგორ ზურა ჯაფარიძე ამბობს, შარდისთვის დახარჯული მილიონების სახელმწიფო ბიუჯეტიდან. თქვენ უყურებთ ინგა გრიგოლიას დღისამდე სორზე, მოგესალმებით. ჩვენ ვიმართავთ მომავალ პარლამენტზე მომავალ თავრობას და მოვითხოვთ მათგან, რომ ახალ წლამდე შეცვალონ ნარკოტიკებთან დაკავშირებული კანონმდებლობა და მარიხუანას და მისგან დამზადებული პროდუქტების მოხმარება ქვეყანაში გახდეს სრულად ლეგალიზებული ერთის მხრივ და მეორე მხრივ მარიხუანას კულტივირება და შენახვა პირადი მოხმარებისთვის ასევე იყოს სრულად ლეგალიზებული. მომავალ ხელისუფლებას ექნება საკმარისი დრო ახალ წლამდე მისაც განახორციელოს შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები. ამის არსებობს ბევრი სხვადასხვა ტიპის საერთაშორისო პარტნიორი, მათ შორის უბრალოდ ის გადმოიღონ. თუ ხელისუფლება ამას არ გააკეთებს, მაშინ 2016 წლის 31 დეკემბერს 23 საათსა და 59 წუთზე ჩვენ გირჩის წევრები გირჩის ოფისში პირდაპირ ეთერში ყველას დასანახად საჯაროდ ნებისმიერ სრულწლოვან მოხალისესთან ერთად დავრგავთ მარიხუანას. ჩვენ გვესმის რამეთუ ჩვენ დავარღოთ საქართველოს სამართლის კოდექსის 275 მუხლს, რომელიც ითვალისწინებს თავისუფლების აკვეთას 6-12 წლამდე. ჩვენ არ ვართ ცხადია შეშლები, ყავს ოჯახები, გვაქვს ბევრი სხვა მნიშვნელოვანი საქმეც, მაგრამ ჩვენთვის ეს არის პოლიტიკური აქტი, ეს არის თავისუფლებისთვის პოლიტიკური ბრძოლის კონკრეტული გზა, რომელსაც ჩვენ გასნობილოთ ვიშეთ იმის გამო, რომ სხვა გზა უბრალოდ არ დაგვიტოვეს. ბრძოლა თავისუფლებისთვის თუ უკანონობის დაკანონება მოუწევ თუ არა ციხეში ჩაჯდომა გირჩის და მათი მომხრეების მთელ შემადგენლობას, თუ ისინი მარიხუანის საყოველთაო სახალხო დათესვას განახორციელებენ მით უფრო პირდაპირ ეთერში. ჩვენ ვართ ის ქვეყანა, სადაც ორი დღის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ საგანგებო სპეცოპერაციაც კი ჩაატარა ქუთაისის აეროპორტში და 6 ახალგაზრდა ქალი, როგორც მოგვიანებით აღმოჩნდა, სულ ტყუილად თითქმის 8 საათის განმავლობაში გააჩერა, გაჩხრიკა, ნარკოტესტი ჩაუტარა, მათ შორის ჩაუტარა ესეთი ძვირადღირებული ტომოგრაფიული კვლევები, რომელიც ჩვეულებრივი მოქალაქისთვის პრაქტიკულად ხელმიუწვდომელია. ჩვენ ვართ ის ქვეყანა, სადაც როგორც თვით მკვლელობამდე დაწერილი წერილით გაირკვა ახალგაზრდა 21 წლის სამტრედიელმა ბიჭმა, დემონსტრუამ თავი მოიკლა იმის გამო, რომ როგორც წერილში წერია, პოლიცია აიძულებდა დაესმინა ის თანასოფლელები, რომლებსაც მარიხუანა შეიძლებოდა ჰქონოდა დათესილი. გირჩის ყველა წევს იმ შემთხვევაში დაიჭერენ, თუ ახალ წლამდე მარიხუანას კრიმინალიზაცია არ მოხდება. სავარაუდოდ ეს მინიმუმ ვერ მოესწრება რამდენიმე წუთში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ახალი თავმჯდომარე სოფო კილაძე. ასევე ჩვენთან ერთად არიან გირჩი ვახტანგ მეგრელიშვილი და ფილოლოგი გურამ ფალავანდიშვილი. ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის და ქართული ოცნების ახალი დეპუტატის კობან არჩემაშვილის გუშინდელი კომენტარიც, რომელიც მან ქუთაისში სულ ტყუილად დაკავებული ახალგაზრდა ქალების სპეცოპერაციაზე გააკეთა. არ არსებობს ნარკოტიკების მხოლოდ მომხმარებელი, ის ხშირ შემთხვევაში გამსაღებელიცა ამავდროულად. ეს არა მხოლოდ გაყიდვა, ასევე გადაცემას გადაზიდვას გულისხმობს. ასე რომ ამ კონტექსტიდან გამომდინარე, ნარკოტიკების უკანონო ბრუნვაში ჩემი აზრით აბსოლუტურად უმრავლეს შემთხვევაში უნდა ისჯებოდეს ნარკოტიკების მომხმარებელი. ხშირ შემთხვევაში საქმე გვაქვს მძიმე ნარკოტიკებთან, კოკაინი და ასე შემდეგ. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ მსუბუქ ნარკოტიკებს, რაც ასთა სხვადასხვაობას იწვევს სამართალდამცველებში, საზოგადოებაში, სპეციალისტებში, მათი განმ
განმარტებით მსუბუქი ნარკოტიკი, ასეთი გაგება პრაქტიკულად არ არსებობს. ამ შემთხვევაში შესაძლებელია სახელმწიფოს კონდეს ასეთი მსჯელობა, რომ მოხდეს პირველ შემთხვევაში დეკრიმინალიზაცია. ესეც მსჯელობის საგანი უნდა იყოს, განაცხადა გუშინ ყოფილმა პირველმა პოლიციელმა, რა სიტყვის ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ახალი თავმჯდომარე. აპირებს თუ არა მარიხუანას დეკრიმინალიზაციას, რატომღაც ვერ გამოთქვა ამ სიტყვას, მაპატიეთ ქართული ოცნება და წავლენ თუ არა ციხეში გირჩები. ვახტანგ მეგრელიშვილი ხსნის ეთერს. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო ვახტანგ, ეს რა არის? ავანტურაზე მიდის გირჩი, მაშინ როცა დარწმუნებულები ხართ, რომ თუ პირდაპირ ეთერში დაიწყებთ მარიხუანას დათესვას, ყველა შემთხვევაში თქვენ დაგაპატიმრებენ, აი ცოტა ხნის წინ ჩვენი საინფორმაციო ხელმძღვანელი შინაგან საქმეთა სამინისტროს ესაუბრა ტელეფონით და მათ ასეთი რამ თქოს, რომ ისინი იმოქმედებენ კანონის შესაბამისად ისევე როგორც ყველა დანარჩენ შემთხვევაში. ეს ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის უკანონო მოყვანა, რასაც თქვენ აპირებთ, ითვალისწინებს ჯარიმას ან თავისუფლების აღკვეცას 4-დან 5 წლამდე ვადით, მოყვანა კი დიდი ოდენობის შემთხვევაში 12 წლამდე თავისუფლების აღკვეცას ითვალისწინებს. ციხეში გინდა წასვლა? გამარჯობა, გამარჯობა. მადლობა ჩართვისთვის. მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის. ცხადია ჩვენ არანაირი სურვილი არცერთ გირჩის წევრს ციხეში ჩაჯდომის არ აგვაქვს. ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და იგივე პრინციპში იგივე საქმე გვაქვს თავისუფლებისთვის ბრძოლა, მარტო ამ კონკრეტული ნაწილით არ შემოიფარგლება. ჩვენ როდესაც საუბრობთ იგივე ვალუტის თავისუფალ არჩევაზე, ესეც ადამიანების თავისუფალი არჩევანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ განათლებაზე და განათლებაში დერეგულაციაზე, ეგეც თავისუფალი არჩევანია. მაგრამ ყველაზე მთავარი, საიდანაც იწყება თავისუფლება, თავისუფლება იწყება ადამიანის უფლებით განკარგოს საკუთარი სხეული, და თუ ჩვენ არ აგვაქვს საკუთარი სხეულის განკარგვის საშუალება და უფლება, და თუ ასე ფიქრობს საზოგადოება, მაშინ ჩვენ ვთვლით, რომ არარეალისტურია ვიბრძოლოთ ისეთ საკითხებზე, რომელიც ბევრად უფრო გაუგებარი შეიძლება იყოს საზოგადოებისთვის. ამიტომ ეს ერთი საკითხი და ეს ამ საკითხის გადასაწყვეტად, როგორც ზურამ განაცხადა განცხადების დროს, პარლამენტს აქვს საკმაოდ დიდი დრო და ამავე დროს საზოგადოებასაც ექნება თვენახევარზე მეტი დრო იმისთვის, რომ როგორც პოლიტიკოსებთან ერთად საზოგადოების განხილვის აქტიური თემა გახდეს ის, რასაც ჩვენ გავაკეთებთ 31 დეკემბერს. შესაბამისად ამ პერიოდს ჩვენ გამოვიყენებთ როგორც საგანმანათლებლო კამპანიისთვის, ისე, ნუ, ნებისმიერი ადამიანის ფაქტიურად მიცემთ საშუალებას, რომ თუ ის თავისთავზე აიღებს იგივე პასუხისმგებლობას, რასაც რა პასუხისმგებლობასაც ვიღებთ თითოეული ჩვენთაგანი, რომელიც ვაპირებთ ამ აქციაში მონაწილეობას პერსონალურად, პერსონალური პასუხისმგებლობით, და შესაბამისად გახდება ცხადი 31 დეკემბერს, იმოქმედებს თუ არა კანონიერად ხელისუფლება, ეს იქნება თუ არა საზოგადოებისთვის მისაღები ქცევა. ანუ თქვენ რეალურად გამოწევას უკეთებთ ხელისუფლებას, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს, კანონდამცველ სტრუქტურებს და დანარჩენს უკვე საზოგადოებას მიანდობთ? ელოდებით, რომ შესაძლებელია მოვიდნენ და მინიმუმ დაგაპატიმრონ, იმიტომ რომ რა დააშავეს სხვა იმ ადამიანებმა, რომლებიც ძალიან ბევრი ციხეში წასულან მარიხუანას გამო. ანუ თქვენ გააზრებული გაქვთ, რომ ამითი ახალი წლის ღამეს თქვენ იწვევთ, ასე ვთქვათ, სამართალდამცველ სტრუქტურებს, რომ დაგაპატიმრონ მთელი გირჩი? მე კორექტირებას შევიდა, თქვენ რაც ძანეთ, ჩვენ ნამდვილად შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ამ შემთხვევაში არანაირი პირდაპირი, ასე ვთქვათ, რაღაც ან ულტიმატუმი ან მსგავსი მოწოდება არ აქვს. ეს საქმე არის პარლამენტის და მთავრობის, რომელიც აი ახლა უკვე რამოდენიმე დღეში ყოლება მეცხრე მოწვევის პარლამენტი, და მეცხრე მოწვევის პარლამენტმა უნდა განიხილოს ეს საკითხი და ამაში ჩვენი აზრით უნდა იყოს აქტიურად ჩართული საზოგადოება. არა, როგორ არ გაქვს, თუ არ განიხილავს პარლამენტი, ბატონო ვახტანგ, უკაცრავად სოფოკილაძე გვეყოლება გადაცემაში, ჩვენ მოგვიანებით ასევე სტუმრა და მისგან გავიგებთ პასუხს, მოესწრება თუ არა, ან საერთოდ აპირებენ თუ არა. მე მაინტერესებს, რატომ გეკითხებით, ანუ ეს ერთგვარი ავანტურა ხომ არ იყო თქვენი პოლიტიკური გუნდის მხრიდან? იმიტომ რომ 31 დეკემბრამდე ძალიან რთული წარმოსადგენია, რომ ეს მოესწროს. ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრო იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა სტრუქტურა, რომელსაც ევალება კანონის დაცვა, მოვა და დაგაპატიმრებთ, იმიტომ რომ გუშინ წინ
ექვსი ახალგაზრდა ქალბატონი დააპატიმრეს ქუთაისის აეროპორტში, გავაჩერეთო თქვენს, მაგრამ 8 საათის განმავლობაში უტარებდნენ ნარკოტეს და ასე შემდეგ, ცრუ სიგნალის გამო. ამ შემთხვევაში თქვენ გარდაუვალია, რომ დაგაპატიმრებენ. მე არ დაგეთანხმებოდით იმ ნაწილში, რომ ანუ ეს დრო არის მცირე და არ მოესწრება ამ საკითხის განხილვა. მაშინ როდესაც უნდა მოესწროს მომავალი წლის ბიუჯეტის და ახალი მთავრობის დამტკიცება, ისეთი მარტივი საკითხი, როგორიც ეს საკითხია, თავისუფლად იქნება შესაძლებელი გადაწყვეტოს პოლიტიკურად. მეორეს მხრივ, რეალურად ალტერნატივა არის, რომ საქართველოში პოლიტიკური პარტია, მისი წევრები, მხარდამჭერები წავიდნენ ციხეში საჯაროდ მსგავსი სამოქალაქო დაუმორჩილებლობის აქტის განხორციელების გამო. აი ეს არჩევანია ზუსტად ხელისუფლების წინაშე, ეხლა არის რეალურად ბურთი მათ მოედანზე და საზოგადოების მოედანზე. თქვენ იცით, ბატონო ვახტანგ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მხარს უჭერს თქვენს აი ამ მიდგომას დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით, მაგრამ საზოგადოებაში არის ასევე ძალიან დიდი ნაწილი, რომელსაც აქვს განსხვავებული პოზიცია. მე არ გთავაზობთ აქ დებატების რეჟიმს, უბრალოდ მინდა რომ მოусმინოთ ახლა ამ ადამიანს, მაგალითად ფილოლოგი გურამ ფალავანდიშვილი ყავს ახლა ეთერში. მე მოდით მასთან გადავალ შეკითხვით, შემდეგ დაგიბრუნდებით. აი რა თქვი თქვენ ბატონო გურამ, დიდი მადლობა პირველ რიგში რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თეთრი ხელთათმანი ისროლა გირჩმა, საზოგადოებას მიანდო მან ეს საკითხი რეალურად და ხელი არამხოლოდ ხელისუფლებას. თქვენ საზოგადოების წარმომადგენელი ბრძანდებით, როგორია თქვენი პოზიცია? Ну, Гирчма არის როლა, ეს არის მთელ სოფლიოში დაწყებული მოძრაობა, შეიძლება თქვათ რომ გირჩი არის ერთ-ერთი პატარა გირჩია დიდი სიბინძურის ხის. რომელსაც ქვია მეტი თავისუფლება, მეტი გაყვნილება, ნარკომანია, უბედურება, კაზინოები და ეს ყველაფერი, რავი, რა გითხარ, არ მომწონს თავისთავად ცხადია. ეს გარყვნილება რატომ არის? მარიხუანა. ეს არ არის გაყვნილება, ეს არის კომპლექსში. ნარკოტიკებს თავის სოდოა, გაყვნილებას თავისი აქვს. აბა კითხეთ თქვენ, მოწონთ თუ თქვა ლეგალიზაცია დაუშვათ იმისი სამეძაო სახლების, ალბათ მოწონთ. ეს ერთი მიმდინარეობაა, ჩვენ ნახობთ აქციებს ერთხახი გამოდის. ეხლა თავისთავად მე მომხრივი არა რომ კაცი ციხეში ამის გამო იჯდეს, გინდაც იყოს თქვა მორფი. ეხლა რა მიშლება რატომ აინდა მაინც მარიხუანა, ეხლა თქვა კოკაინის მცენარეა, რა მნიშვნელობა აქვს? დაჭერა არ უნდა იყოს საერთოდ მოხმარებაზე. მაგრამ აქ ამას კი არ იტყვის, ეთხოვენ რას, რომ ნარკოტიკი არ არის პლანი და სუბოგი ნარკოტიკი არის სიგარეტი, რომელიც მართლა შეიძლება და არ არის თქვა საშიში ეგეთი ბავშვებისთვის და მაინც საშიშია, მაგრამ ეხლა რა ხდება? უკრაინ ახალგაზრდები გვერდით ამბობენ, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ ესე იგი დეკრიმინალიზაცია ნარკოტიკების და ეგ არაფერს არ უნებს და ეგ არ არის, თქვენ ნახეთ ფსიქიატრები ეს ნებს როგორც პოტენციას, როგორც გამრავლებას, როგორც იწვევს ზოგი ნარკომანების გარო ხშირად მოფსე დამოკიდებული კიდე უფრო ჯასაღათა უდენ ვიდრე პანაქეშები სად ადებილებს და ლამის ეს და ლამის პოპულარიზაცია. ეხა მაგალითად საეთეროში ჩემთან მუშაობენ ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც აღფრთოვანებულები არიან, მაგალითად ყურშიდან მესაუბრებიან გირჩის ამ იდეით და თქვენ ფიქრობთ რომ ყველანი ისინი ვისაც მოწონს ეს იდეა დეკრიმინალიზაციას ვინც მოითხოვს ვინც უპირისპირდება იმ საშინელებას რომ უამრავი ახალგაზრდა წასულა ციხეში წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში მარიხუანას გამო, ისინი ყველანი რაღაც ამ საერთო გარყვნილების კითხო ჩვენ გიც კითხო ჩვენ გიც მარტო მოწევაზია საუბარი თუ ამის მომყვანზეც არის, ხო? ანუ იმაზე ხო კაცმა მოიხო მომყვანზე თვითონ აპირებე რომ დათესო. არა, ესე იგი არ არის იმაზე რომ ვიღაცამ გაიკეთა თქვა საწყალმა რაღაცა კრაკაძილი თუ რაღაც და კვდება და ცოდუა და უშო იყო კუნობა იძულები. აქ არის პოპულარიზაცია, ჩვენ თესავთ, მოყვავს, ეს არის კარგი და ეს არის დანაშაული, ხო? ეს ქვეყანა, ეხლა დავით თვითონ ტრამპი არ ვიცი, კარგად თქვა იმან ერთმა კორესპონდენტმა, რომ ბოლო კრუნჩხვებია ლიბერალების. ალბათ ერთ-ერთი ეს კრუნჩხვის საგანია, რომ ალბათ მოვაწყოთ. მოდით ბატონო გურამ, ბოლო კრუნჩხვებთან დაკავშირებით, მოდით მე გადავალ ისევ ბატონ ვახტანგთან მოგვიანებით, დაგიბრუნდებით. აი ასეთი მძაფრი იქნება ნაწილის რეაქცია საზოგადოებაში ბატონო ვახტან, მე ვეჭობ რომ ძალიან ძაფრი შეიძლება იყოს ასევე საპატრიარქოს პოზიციაც ამ თქვენს მასშტაბურ აქციასთან დაკავშირებით. რა სიტყვით თქვენ, როგორ აუხსნით ახლა ამ ყველაფერზე პასუხი რა გაქვთ, კონტრარგუმენტი რა გაქვთ საზოგადოების იმ ნაწილისთვის, რომელსაც ბატონი გურამი წარმოადგენს მაგალითად?
Кабатоне инга, ду ჩვენი მიზანი როგორც ჩანს უკვე ნაწილობრივ მიღწეულია, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი ზუსტად არის რომ მსგავსი, ანუ ასეთი ადამიანები, რომლებსაც მსგავსი ტიპის აზრები აქვთ, ისინი გამოვიდნენ, ღიად ისაუბრონ თავიანთ საკუთარ პოზიციაზე და ამ პერიოდში ჩვენს კონდის შესაძლებლობა რომ დეტალურად გავაცნოთ საზოგადოებას ის მდგომარეობა, რომელიც არამარტო საქართველოსია, არამედ მთელ მსოფლიოშია. თელი მსოფლიოში ნარკოპოლიტიკა მიდის ლიბერალიზაციისკენ. თქვენ დამეთანხმებით, თქვენ ეცნობით საერთაშორისო პრაქტიკას ამ მიმართულებით, აგერ ბოლო არჩევნებზე ამერიკის შეერთებულ შტატებში კვლავ დაემატა თითქმის 10-ულამდე შტატი, რომელშიც ასევე მოხდა ზოგ შემთხვევაში სამედიცინო მარიხუანის ლეგალიზაცია, ზოგ შემთხვევაში recreational-ულ ჩვეულებრივი მომხმარებლისთვის ლეგალიზაცია. ეს პროცესი ჩვენამდეც მოახდებს. აგერ თურქეთში სამედიცინო მარიხუანის ლეგალიზაცია მოხდა 19 პროვინციაში სულ დაახლოებით თვენახევრის წინ. ეს პროცესი მოახდებს საქართველომდეც აუცილებლად, მიუხედავად იმისა, ჩვენ ამ აქციას გავაკეთებთ თუ არ გავაკეთებთ. თავარი არის რომ აი ამ პერიოდის ჩვენ არ ვიყოთ მაჩანჩალა და ბოლო ქვეყანა რომელშიც ეს ფაქტიურად მოხდება იძულებით. ანუ ჩვენი მიზანი არის ზუსტად მსგავსი დებატის გააქტიურება საზოგადოებაში. ეხლა მე საშუალება არ მეკითხება დებატი, თავარი არის რომ დაიწყოს საზოგადოებაში გახევა საპატრიარქოს პოზიციაზე რა სიტყვე. თქვენ იცით რომ ნდობის თვალსაზრისი ძალიან მაღალი არის ამ ინსტიტუტის მიმართ ნდობა. საზოგადოების დებატებს და დისკუსიას როცა ხსნით, თქვენ წინასწარ ალბათ იცით როგორი იქნება საპატრიარქოს პოზიცია. მიპასუხეთ შემდეგ ბატონ გურამთან გადავალ და ისევ დაგიწერე. მე ვერ დავიჯერებ ქალბატონო ინგა, რომ საპატრიარქო იყოს მომხრე და ზოგადად ეკლესია იყოს ღიად მომხრე ადამიანების ციხეში ჩასმის იმის გამო, რომ ამ ადამიანებს აქვთ თუნდაც მძიმე ნარკოტიკებთან პრობლემები, არაფერს ვამბობ მარიხუანაზე, რომელშიც მსგავსი პრობლემები უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ საზოგადოებრივი მსჯელობის შედეგად ჩვენი საზოგადოება, ისევე როგორც ის ჯგუფები, რომლებიც არიან დაინტერესებული ზემოქმედება მოახდინონ ქვეყნის პოლიტიკაზე, გამოხატავენ და ჩვენი მიზანი არის რეალურად, რომ ყველა პოლიტიკურმა პარტიამ, ყველა აქტიურმა სამოქალაქო ჯგუფმა ამ პერიოდის განმავლობაში მკვეთრად დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია. ჩვენ ვიცით, რომ ეს თემა დიდი ხნის განმავლობაში იყო არაპოპულარული. არაპოპულარული არავინ არ ეხებოდა, არც წინა ხელისუფლების დროს არავინ არ ეხებოდა და ამ ხელისუფლების პირობებში აგერ სამი ხმა დააკდა. კი ბატონო, მე ამაზე მოგვიანებით უნდა დაგისვათ კითხვა, მაგალითად 2016 წლის სამარტს როგორ ჩავარდა თქვენი ინიციატივა და მე როგორ წარმოგვიდგინა ჩვენ გოგა ხაჩიძემ 21 დეპუტატის სახელი და გვარი, ამაზე მოგვიანებით დაგისვათ კითხვას, მაგრამ ვიტრე ეხა ბატონ გურამთან გადავალ, თქვენ ახსენეთ წინა ხელისუფლება. აი მე წეღა როცა Facebook-ზე დავპოსტე რომ ამ თემას ვაკეთებდი და იქ წავიკითხე ასეთი კომენტარებიც. აქამდე სად იყვნენ გირჩები? მაშინ როცა მაგალითად გოგა ხაჩიძე, პალიკო კუბლაშვილი, გიორგი მელაძე ნაციონალურ მოძრაობაში იყვნენ და ნაციონალური მოძრაობის დროს არნახული რაოდენობით დაჭერილი ახალგაზრდობა, ვიცი ჩვენ, ძალიან მცირე დოზით მარიხუანის გამოც კი. ანუ აი ამ შემთხვევაში პასუხი რა გაქვთ თქვენი ოპონენტებისთვის? მაშინ იყო თუ იყო დაჭერა მარიხუანა? ზურაჯაფარიძე, თუ დავიწყებთ ზურაჯაფარიძიდან, ზურაჯაფარიძეს წინა ხელისუფლების დროს როგორც ჩვეულებრივ, ნუ სამოქალაქო აქტივის თავისი პოზიცია ღიად ჰქონდა დაფიქსირებული. თუ მეფქვი გოგა პალიკო, ანუ გასაგებია მე გოგას, პალიკოს და გიორგი მელაძეს შიგნით რა, ანუ შიდა დებატებში, პარტიის შიდა დებატებში რა პოზიცია ჰქონდათ, მე ვფიქრობ, რომ მათ უნდა კითხოთ პირადად. მაგრამ გირში დღეს არის ბევრად უფრო ფართე ჯგუფი ადამიანების, ვიდრე რამოდენიმე ადამიანი, რომელსაც წინა ხელისუფლებაში ჰქონდა რაღაც თანამდებობა. მინდა გითხრათ, რომ ეს პოზიცია, რომელსაც დღეს აფიქსირებს გირჩი, ვფიქრობთ, რომ ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ჩვენ დავიწყოთ გამოძიება კონკრეტულად რომელიმე ადამიანს, რომელსაც დღეს აქვს გირჩთან შეხება, რას ფიქრობდა 10 წლის წინ თუ 15 წლის წინ. ეს მე მგონი არ არის რელევანტურია დღეს. დღეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს თემა მნიშვნელოვანი.
მოდით მე გადავალ ახლა ბატონ გურამთან და მე მინდა გითხრათ ახლა ბატონ გურამ რომ მე საზოგადოების წევრი ვარ და მე შემილი აღია ჩემი პოზიცია დავაფიქსირო ხომ მე მაგალითად ვემხრობი დეკრიმინალიზაციას ჩემს თვალწინ ძალიან ბევრი ჩემი ნაცნობი ჩემი მეგობრების მეგობრები გარშემო უამრავი ადამიანი ვიცი რომელსაც უზარმაზარი პრობლემები ქონდა ზოგი ციხეში წავიდა ზოგმა არ ვიცი მე გადაიხადა საპროცესო დავარქვა თუ რა რომ ციხეში არ წასულიყო ეს ნორმალურად მიგაჩნიათ რომ მარიხუანას გამო ახალგაზრდები მიდიოდნენ ციხეში მითხარით რითის ჯობს მაშინ სიმთრალე მარიხუანას მოწევას რატომ არ უნდა დავსაჯოთ მაშინ სიმთრალის გამო ადამიანი ან იმის გამო რომ ღვინოს აყენებს ის ბატონო ეგა თქვენ მომხრე ხართ ლეგალიზაციის მოდით მიპასუხეთ ჩემს მიერ მე ლეგალიზაციაზეა საუბარი და რა შეეხება რითი ჯობს მე გითხარი ჩემი პოზიციაა ხო რითი ჯობს სიმთრალე ანუ ესე იგი პათოლოგიური ლოთობა არაფით არ ჯობს და იგივენაირი ცუდია და სხვა არის კიდე რომ თქვა ეხლა სამი ჭიქის დალევა და დაუშვათ სამი ჭიქის დალევა სამი ჭიქის დალევა არ არის მარიხუანის მაგრამ ბევრი შემთხვევაა რომ მარიხუანის ერთი მოწევა აი ვითომ არაფერი არ არის არის ძალიან საშიში იმიტომ ჩვენი ახალგაზრდები, სტუდენტები, შვილები იზრდებიან და ხშირად ხდება, რომ ერთი მოწევითაც კი ხდება ტრაიკული შემთხვევები. ხდება შიზოფრენია, დამოკიდებულება. ეგ არის ძალიან ცუდი და სახიფათო თემა. ერთი ფაქტი შეგიძლია დამისახელოთ. მარიხუანას გამო კონდა ამაზე გადაცემა, ფსიქიატრები ყვებოდნენ ძალიან ბევრ ფაქტს. არა, მე არ ვარ ფსიქიატრი. მე არ ვარ ფსიქიატრი, მაგრამ გარდა იმისა, რომ ჩვენი ვიცით, აი დაუშვათ, კაცი სვავს. ნუ ცუდია, რომ სვავს, მაგრამ ჩვენც რომ მარიხუანა ეს მოხმარები დაიწყოთ მის ყველა მე დავამთ 53 სკოლა და მაგ დიდი გამოცდილება ჩემ მეგობრებს ჰქონდა მე არმა გამოცდილება პლანიდან გადავიდნენ ბოლოს დაიხოცენ მორფით და ეხლა საფლავში წვანან. ანუ ეს არის ძალიან სახიფათო. და რა შეეხება სტორია? ძალიან მიპროტესტებს ეხლა ჩემი სტაფი, ზევი, ტექნიკური. რა შეეხება? არ არის გიჩი თემა. და მე მთხოვენ, რომ დაასახელებინე ერთი შემთხვევა მაინცო. არა, მე არავარ, თქვენ მოიწვიეთ მაშინ, ვინც არის ექიმი, შენ დაასახელებენ, მაგრამ მე დავასახელებ ჩემი კლასელებიდან 6 კაცს, ვინც გარდაიცვალა, ჩამოვთვლი. მარიხუანი? ხო, რომელმაც დაიწყეს პლანის მოწევით. რა გადავასახელო პლანის მოწევი და არა ორი ჭიქის დალევით თამადობის დროს პლანი არის კარიბჭე ძიმ ნარკოტიკების თამ ძიმ ნარკოტიკი ეგეც არის ეგე ძალიან რო ჩარჩეს სუ პლანის წევაში შენ მაინც ხარ უკვე დეგრადირებული საზოგადოებისთვის ოჯახისთვის და ყველაფერს ხარ ეს საკამათოა და თავარი რა ის კი არო ჩვენ ვიღაცა საპატრიარქო ეხება დაჭერას არავინ არ ემხრობა აქ არის ლაპარაკი ლეგალიზაციაზე პოპულარიზაციაზე და აგიტაციაზე შენ რო დარგავ შენ ხეს და წამებულები გამოვიდნენ ნარკოტიკების გამო რო დარგავ შენ ხეს და ბუჩს უკეთებ ამით ლეგალიზაციას კი აგიტაციები კარგი და მოციეთ ჩემმა შვილმა მოციოს ეგ არის დანაშაული ესენი არიან მათ ტვინი უკეთ გადაგوارებული იცი თქვენ რომ ჩვენს ქვეყანაში მე ზურა ჯაფარიძის სიტყვებს გავიმეორებ და გადავალ მალე ვახტანგ მეგრელიშვილთან 18 მილიონი ლარი მარტო შარჩი იხარჯებაო სახელმწიფო ბიუჯეტიდან იცი თქვენ რომ ორი დღის წინ 6 ახალგაზრდა ქალბატონი გაჩერებული და დაკავებული ყავდა სპეცოპერაცია ჩაატარეს აღმოჩნდა რომ სულ თხელად სრუგანგაში იყო სრუსიგნალი მაგრამ ეს ნორმალურად მიგა სხვა არის უკიდურესობა რომ შენ არ უნდა დევნო და ჯიბეში არ უნდა ჩაუდო და არ უნდა გააწაბო ეს სხვა ამის გამო უნდა გავაკეთო აგიტაცია კარგი განაკარგია უნდა არსებობს გადამეტება დევნაში დაჭერაში ციხეში ამოპობაში ფულების გამოძალვაში არსებობს მიდგომა ჰუმანური მაგრამ არა მიდგომა ჰუმანური რაღაც ნარკოტიკების პოზიცია ბატონო გურამ როგორც საზოგადოების აქტიური წევრისთვის თუ საქართველოს ხელისუფლება თუ ქართული ოცნება მიიღებს ამ გადაწყვეტილებას და მოახდენს დეკრიმინალიზაციას მე ვახსავნე მამათფალობას მოვაწერა ხელი და ნარკომანია რა ახლა იმასთან ყველაფერზე აწერა ხელს. აბატ კანიბალსაც მიიღებენ რომ იყოს მისაღები რომ მოითხოვოს და როგორი იქნება თქვენი რეაქცია? იმიტომ რომ ქართულ ოცნებას თავის პროგრამაში ქონდა გირჩმა რომ დაიწყო ამ თემის აქტუალიზაცია, მერე წინასაარჩევნოდ ისეთი გარემო ქონდა რომ ლამის ყველა პოლიტიკური პარტია ლაპარაკობდა იმაზე რომ აი აუცილებელია დეკრიმინალიზაცია და ასე. აი ვიცე-პრემიერი ჩუგოშვილი მგონი ალბათ ემხრობა ყველა ვარიანტში.
აბორტებს, ყველაფერს ცუდს. აი არსებობს ცუდი და კაი რაღაცები, ცუდეს ემხრობა, მათ შორის ნარკომანიის პოპულარიზაციას. რატომ, კარგი გოგოა ძალიან, ვიცესპიკერი უნდა გეთქვათ, ალბათ საინტერესო ადამიანია თამარ ჩუგოშვილი. ანუ თქვენ რეაქცია იქნება ცუდი, თუ ხელისუფლება ამაზე წამოვა, ხო? არ არის ვარესე წავიდა, ცოტა ხნის და რა არის გასაკვირი ამაზე რომ წავა. გავიგე, მადლობა თქვენ დიდი გადაცემაში მონაწილეობისთვის, ვემშვიდობები გურამ ფაოვანდიშვილს და გადავდივარ უკვე ბოლოს შეკითხვით კვლავ ვახტანგ მეგრელიშვილთან, გირჩის ერთ-ერთ ლიდერთან. მე ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ, ანუ რა გაძლევთ იმის გარანტიას ვახტანგ, რომ ქართული ოცნება წამოვა ამ თქვენს მოთხოვნაზე? მაგალითად 2016 წელს სამმართს პარლამენტმა მარიხვანის მოხმარების გამო სისხლისამართლის კოდექსიდან პატიმრობის ამოღებასთან დაკავშირებული კანონპროექტი ჩააგდო, მაშინ მახსოვს, რომ 21 დეპუტატი წავიდა წინააღმდეგი და გოგა ხაჩიძემ გაასაჯაროა ესია. მე მინდა უბრალოდ ეხა წავიკითხო მათი სახელები და გვარები: ნუკრი ქანთარია, თემურ ჭკუასელი, შოთა ხაბარელი, ლერი ხაბელოვი, რუსლან პოღოსიანი, ზაზა პაპუაშვილი, ალი მამედოვი, ელდარ კურტანიძე, გოგლა ჟვანია, გია ჟორჟოლიანი, ივანე კიღურაძე, გიორგი ვოლსკი, ვლადიმერ აჩბა, მანა კობახიძე, გიგა ბუკია, ბიძინა გუჯაბიძე, მერაბ კაჭახიძე, პაატა კვიჟინაძე, ზვია ძიძიგური, ანი მიროტაძე და თემურ მაისურაძე. რა გაძლევ თქვენ იმის გარანტიას, რომ თქვენ სამ ინიციატივაზე წამოვა ხელისუფლება? ეს არის ჩემი ბოლო კითხვა. ინგა, მე მგონი თქვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ გონია, რომ აუცილებლად წამოვლენ და ნუ ეს საშიშროება, რასაც გულისხმობს სისხლის სამართლის 275 მუხლი, ჩვენ რეალურად არ გვემუქრება და მე მინდა, რომ სერიოზულად დაფიქრდეთ ამაზე. არა, მე პირიქით ვფიქრობ, რომ გემუქრება საზოგადოებაც. მე ამითი დავიწყე თქვენთან საუბარს. აბსოლუტურად არანაირი გარანტია არ არსებობს. მაგრამ ზუსტად იმიტომ, რომ ეს გარანტია არ არსებობს, ამიტომ არის მნიშვნელოვანი და ამიტომ არის შესაძლებელი ამ თემის განსაკუთრებული აქტუალიზაცია ამ პერიოდის განმავლობაში. მე უბრალოდ კომენტარს გავაკეთებდი, გისმენდით, წეღან საუბრობდით. აი ზუსტად იმიტომ, რომ საზოგადოებაში ერთხელ და სამუდამოდ შეწყდეს ისეთი ბოდვითი თეორიების გავრცელება, როგორც არის რაღაც კარიბჭის თეორია, რომელიც სოფლიო მედიცინაში უკვე 10 წლეულებია მიჩნეულია მცდარად და დავიწყებას არის მიცემული ყველგან სოფლიოში გარდა საქართველოსი და გელა ლეჟავასი, ანუ გელა ლეჟავა არის ამის რაღაც პრომოუტერი საქართველოში. ანუ ჩვენ ვიდრე არ დავდგებით ისეთივე ობიექტურ საფუძვლებზე, რაზეც დგას თანამედროვე დასავლური ცივილიზებული სამყარო, მანამდე დავრჩებით აი ამ ქიმერების და რაღაც მოგონილი საშიშროებების ტყვეობაში. ჩვენ გვჭირდება ობიექტური ინფორმაცია, მივაწოდოთ საზოგადოებას და მხოლოდ ამის შემდეგ. თუ დაგიჭერეთ, ჩვენ დავაშუქებთ ამას. მივიღოთ რაციონალური გადაწყვეტილება. ვახტანგ, ისე კი ჩვენ ძალიან აქტიურად ვაშ. ჩვენ საქმე გექნებათ, ინგა. ბატონო? ბატონო? ქვენ საქმე გექნებათ ძალიან ბევრი. კი, ჩვენ აქტიურად ვაშუქებთ უზარმაზარი როლი. გუშინაც საუბრობთ იგივე თემაზე, ასევე გირჩის წარმომადგენელთან ერთად. წეღან უხუმრია გირჩთან დაკავშირებით გია ვოლსკის პარლამენტის უკვე მომავალ ვიცესპიკერს. გირჩი ჩვენს დაბოლებას ცდილობს, ასეთი იყო უმრავლესობის ლიდერის კომენტარი და ბოლო მინდა თქვენი პასუხი მოვისმინო კობან არჩემაშვილის შეფასებაზე, რომელიც მან გააკეთა გუშინ. სწორედ ნარკოტიკებთან და კავშირებით და მარიხუანასთან დაკავშირებით. კობან არჩევაშვილისგან მე ნამდვილად არ გამკვირვებია, მახსოვს მისი შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდი და სავარაუდოდ აი იმ პერიოდშია ჩარჩენილი და მსგავსი განცხადებაც ადასტურებს 100%-ით. მე ვფიქრობ და იმედი მაქვს, რომ ხელისუფლებაში და უბრალოდ მაგასაც მინდა გამოვეხმაურო, ირმა ინაშვილსაც კი წინა საარჩევნო კომპანიის დროს ნაციონალურ მოძრაობას, ანუ ორ ანუ საპარლამენტო ოპოზიციურ პარტიას პირდაპირ ჰქონდათ საკუთარ წინასაარჩევნო დაპირებებში, რომ ამ ნუ მარიხვანის მოწევის გამო ადამიანები ციხეში არ უნდა მიდიოდნენო. ქართულ ოცნებას საკუთარ პროგრამაში ბუნდოვნათ, მაგრამ ჰქონდა გაცხადებული, რომ იმოძრავებდა ლიბერალიზაციის მიმართულებით. არ ქონდა დაკონკრეტებული და მას ეხლა ეძლევა საშუალება, რომ ნარჩემაშვილის პოზიციას გაიზიარებს იმ ადამიანების პოზიციას, ვისი სამი ხმაც დააკლდა წინა მოწვევის პარლამენტში, თუ დღეს კიდე არსებული მოწვევის პარლამენტში
იმ კანონ პროექტს, იმ მინიმალისტურ კანონ პროექტს, რომელსაც ჩვენ ვითხოვდით. დღეს ჩვენ აღარ ვითხოვთ დეკრიმინალიზაციას, თქვენ ხშირად ახსენეთ. დღეს ჩვენ ვითხოვთ ლეგალიზაციას, იმიტომ რომ დეკრიმინალიზაცია არის ნახევარზომა და ციური მანანა არ არის ეს ზეციდან რომ დაეცეს. ჩვენ ვითხოვთ ლეგალიზაციას. ნახოთ, თქვენ თქვით რომ ბუნდოვნად ეწერაო ქართულ ოცნებას და უკვე რეკლამის შემდეგ სოფოკილაძე შემოგვიერთება ის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი იქნება მომავალ პარლამენტში. სხვათა შორის წეღან Facebook-ზე გია ჯაფარიძემ ასეთი კომენტარი დაწერა სოფოკილაძე კომიტეტზე აცხადებდა რომ მარიხუანის მომხმარებელი კრიმინალია თუმცა მის პარტიას ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია ეწერა პროგრამაშიო და მე ვაპირებ მას ეს შეკითხვა დაუსვა. მოკლედ თუ ციხეში წახვალთ პირობას გაძლევთ რომ გოზინაყით აუცილებლად მოვალ თქვენს მოსანახულებლად კი არა და შემოგიგზავნით მთელს გირს. ამის პირობას გაძლევთ პირდაპირ ეთერში. წარმატებები ვახტან დიდი მადლობა.